Who is Azerbaijan? The winner by one is Yassin Mamedov, representing Azerbaijan. Наша! Види! Да утриал ди ერთი ბიჭო გადაпарсе. Ashen! Ide, ide! Ide, ertu ege! Реальный мячок! Как же я мушаю? А что это, мячок? Да, птилет, а что это? Аш! Julia Bersi! Atsoeba, bicho, Khelit atsoeba. Чхуба бичо! Цавида 20 цави дарча! Види бичо! Баумате! Аки цави! Цавида! Ахэши ух, эльши уртхаус, бичо. Как
გაწითლებულია ყელში უკავს გააფრთხილეთ. გააფრთხილეთ. ოხსენი თან საერთოდ. მიდი, ყელები აწიე ბიჭო. მიდი ბიჭ, დავიდა ბიჭო. დავიდა! მიდი, შეჭეკი ბიჭო. დავიდა! არ გაჭე მიდი ბიჭო, მიდი, მიდი. ოცი წამი დარჩა. დაუტრიალდი! გამავაში! გამავაში! შე, აშენ განაცვალე! აწონეთ, ის ხომ სუბუქი იქნება. აწონეთ. სასწორზე. დავიდა. ლაშა ეხლა სუბუქი უნდა იყოს. Ай, сюда. Ай, сюда. Ай, сюда. Ай, წავიდა! ერთი დაუტრიალდი! ჩერდები იჭხუბე! შოუ! აი, გაიქცა! არ მოყვანრია! ყაჭიანი საგოლე! არ მიცეთ გაფრთხილება. მიდი! ეს ფეხში გათიშულია! ფეხში გათიშულია ბიჭო. Ичкубе! Очи цеми дарча! Ати цеми! Ати! Ати цеми да! Ати! Ай, Тетри! Утхи, ати. Тетри, тетри.
აუ საول თეთრი ბიჭო ლაშე თეთრი იქენ დაიწყე თეთრიო თეთრი ანა თეთრი რაშვები აუ რაშვები იქეთ აუ რაშვები ჩე აუ რაკნა ჩე აუ რაშვები საღოლ მალაძით